მოგესალმებით. დღეს ხუთი შაბათია და ისევე როგორც ყოველ ხუთ შაბათს სამურადიოსა და რადიო სამხრეთის კარიბჭის ეთერში გადაცემა ექიმი გვირჩევს ბრუნდება. მე კი მისი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. უკვე აცივ და ზამთარი გვიახლოვდება, ამიტომ ვირუსებისა თუ მათ შორის გრიპის გავრცელების საშიშროება უფრო მეტი, ამიტომ გადავწყვიტეთ დღევანდელ ჩვენს გადაცემაში სწორედ სეზონურ გრიპზე გვესაუბრა. როგორ უნდა მივხვდეთ, რომ გრიპის სიმპტომები გვაქვს და დღეს მისი მკურნალობის რა მეთოდები არსებობს, ამ ყველაფერზე საინტერესო რჩევებს ჩვენ ქალაქ ახალციხის საზოგადოებრივი ჯანმრთელობის დაცვის ცენტრის დირექტორის მოადგილე, ამავე დროს ექიმი პროფილაქტიკოსი სანიტარულ ღონისძიებებში თემურას ზაქროშვილი მოგვცემს საინტერესო რჩევებს. მოგესალმებით ბატონო თემურ, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. მოდით პირველ რიგში რომ ავუხსნათ ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს, საინტერესოა რა არის სეზონური გრიპი. გამარჯობათ, მოგესალმებით პატრიციემულ რადიო მსმენელებთან. ზოგადად ვილაპარაკები ერიქში გრიპის შესახებ. გრიპი არის ინფექციური დაავადება, რომელიც გამოწვეულია A ან B ტიპის ვირუსით. ამ ვირუსით გამოწვეული ზემოსასუნთქის სისტემის დაავადებები იწყება ცხვირის ღრუდან, ფილტვების და ასე შემდეგ დაავადებები. ძირითადად საქართველოში ცირკულირებს A1-H1 ტიპის ვირუსი. ზოგადად გრიპისათვის დამახასიათებელია გაცილებისაგან განსხვავებით მკვეთრი მაღალი ტემპერატურა, სიმპტომები 38 გრადუსზე მეტი, საერთო სისუსტე, ცხელება, ყელის ტკივილი, რომელიც თუ არ მივაქცევ თავიდანვე ყურადღებას ამ სიმპტომებს და არ მიმართავთ ექიმს, დროულად არ იქნება მისი ლიკვიდაცია ამ გამომწვეული სიმპტომებისა. შეიძლება მოხდეს მას რიგითი გართულებები, როგორიც არის ფილტვების ანთება და დაავადებულ ადამიანებში, ქრონიკულად დაავადებულ ადამიანებში, როგორიც არის გულხსნის და ორთაღის სისტემის მქონე ადამიანები, დიაბეტით დაავადებული ადამიანები, იგივე HIV ინფექცია, C-ჰეპატიტით დაავადებული ადამიანები, შეიძლება მოხდეს სერიოზული გართულებები, რამაც შეიძლება გამოიწვიოს ლეტალური შედეგიც კი. ამიტომ თუ შევამჩნევთ, რომ გვაქვს ასეთი მკვეთრი ცვლილებები, ტემპერატურის მაღალი ცვლილება, ტრევა სხეულ როგორც აღნიშნავთ, აუცილებელია მიმართოთ ექიმს და კვალიფიცირებული. ჩვენ ამ დეტალებზე თანდათან ვისაუბრებთ, წინ ჯერ კიდევ 20 წუთი გვაქვს ჩვენი გადაცემით ფორმატით გათვალისწინებული დაახლოებით და თქვენ აღნიშნეთ, რომ ძალიან სერიოზული გართულებები შეიძლება მოყვეს ამას, მათ შორის სხვადასხვა ორგანოების ფილტვების, ერთ-ერთი რაც მნიშვნელოვანია. საინტერესოა, ვინ არიან ყველაზე მაღალი რისკის ქვეშ და ისიც საინტერესოა, თქვენ ისაუბრებთ, რომ ვრცელდება, გადამდები არის, როგორ ვრცელდება ეს სეზონური გრიპი, ამაზე რომ მითხრათ პირველ რიგში და შემდეგ უკვე რისკის ჯგუფებზე ვისაუბროთ, ვინც ყველაზე ასე ვთქვათ საშიშია ამ დროს. როგორც მოგახსენეთ, გრიპი არის ჰაერწვე ვირუსული დაავადება, რომელიც ძირითადად ვრცელდება ჰაერწვე ვანილზით. ეს არის ხველა, ცემინება, დაბინძირებული ზედაპირიდან შეიძლება გადაგვედოს. ამიტომ უნდა მოვერდოთ ისეთ ადგილებს, საზოგადოებრივ თავშეყრის ადგილებს, სადაც არის ასეთი რისკის მატარებელი ადამიანები. აგრეთვე დაბინძურებული ზედაპირიდან რომ არ გადაგვედოს, ამიტომ საჭირო არის ხშირად დავიბანოთ ხელები, დავიცვათ პირადი ჰიგიენის წესები, თავიდან ავიცილოთ ეს ვირუსული დაავადება. ყველაზე მეტი რისკის ქვეშ ვინ არიან ამ პერიოდში? ან ასაკობრივად თუ გამოირჩევა ადამიანები თუნდაც? მაღალი რისკის ქვეშ არიან ბავშვები 1-5 წლამდე, უმეტესად 2 წლის ბავშვები, აგრეთვე 65 წელზე გადაცილებული ადამიანები, ქრონიკულად დაავადებული ადამიანები. ქრონიკულად დაავადებულ ადამიანებში ქრონიკულ დაავადებებში შედის ის დაავადებები, როგორიც არის გულხსნის დარტყმა სისტემები, რომელიც მას შეიძლება გამოიწვიოს გულის უკმარისობა, დიაბეტით დაავადებული ადამიანები, იგივე HIV ინფექციით დაავადებული ადამიანები, C-ჰეპატიტით დაავადებული ადამიანები.
Дех. Ძალიან საინტერესოა, როდესაც ვრცელდება ეს ინფექცია და ბავშვებ მაქვს გრიპი, უკვე რა დროს უნდა მივმართო ექიმს და ძალიან ბევრი შემთხვევაა, როდესაც თვითნებურად ადამიანები ანტიბიოტიკებს იყენებენ, თვითნებურად ყიდულობენ რაღაც მედიკამენტებს აფთექში. ამ კუთხით რას ურჩევდით ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს, ბატონო თემურ, და როდის არის ყველაზე, ასე ვთქვათ, ეს ეტაპი, როდესაც აუცილებლად ექიმი უნდა ჩაერიოს და ექიმის მეთვალყურეობის ქვეშ უნდა მოხდეს გრიპის მკურნალობა? Იმისათვის, რომ არ მოხდეს გრიპის და გრიპით დაავადებულ ადამიანთა გართულებები, ამისათვის საჭირო არ მოგანოვითარდეს პნემონია და ასე შემდეგ, საჭირო არის საწყის ეტაპშივე მიმართოთ ექიმს. თუ შეამჩნევთ ტემპერატურის მკვეთრ ცვლილებას 38 გრადუსზე ზემოდან, სისუსტეს, იშვიათად ახასიათებს დიარეა და ასე შემდეგ, პირველ რიგში აუცილებლად უნდა მიმართოთ ექიმს. არ არის რეკომენდებული თვითნებურად ანტიბიოტიკების მიღება. სიცხის ტემპერატურის შედეგები შეიძლება გამოიწვიოს ანტიბიოტიკების მიღება თუმცა თვითნებურად მიღებულმა ანტიბიოტიკების მიღებამ შეიძლება გადაფაროს ეს სურათი, ავადმყოფობის ეს სურათი, გამოიწვიოს დროებით შეფერხება და შემდგომში უარეს გართულებების გამოწვევა, იგივე პნემონიის გამოწვევა. შეიძლება დღეს დაგვიწვიოს ტემპერატურა, მაგრამ 3 და 4 დღის შემდეგ ისევ წამოიწევა ეს პრობლემა, ტემპერატურის აწევა და პნემონია. Თუ არსებობს სახლის პირობებში, ან თუნდაც პროდუქტი, ან არ ვიცი, როგორც შეიძლება ანტიბიოტიკების და მედიკამენტების გარეშე ვიმკურნალოთ გრიპზე? აი ეს ტრადიციული ხალხური მეთოდები დაავადების დაწყებამდე ჩვენ შეგვიძლია ასეთი ტრადიციული მეთოდებით, იგივე როგორც ხალხური მედიცინა ცნობილია, რაც ეს ნიორის მიღება ხალხის და ასე შემდეგ, ეს დაავადების მიღება თუ, მაგრამ თუ ინფექცია ჩვენ გვაქვს და უკვე გამოვლინდა მაღალი ტემპერატური და ასე შემდეგ მისი სიმპტომები, აუცილებელია მიმართოთ ექიმს. და დაიწყოს ალბათ მკურნალობა. აუცილებლად მკურნალობა, მკურნალი ექიმი გადაწყვეტს მისი მკურნალობის სქემას. თუ აუცილებელია ლაბორატორიული ტესტი, ასე ვთქვათ, ტესტირება და აი მკურნალობის მეთოდებზეც რო გითხრათ, რა მეთოდებით ხდება მკურნალობა, როგორ ხდება, რამდენიმე ასე ვთქვათ. დიახ, მოგახსენებთ, ლაბორატორიული დასკვნის შედეგები ამ შემთხვევაში არ არის პასუხის დალოდება, არ არის სავალდებულო, იმისათვის თუ სიმპტომები გაგვაჩნია, ექიმი ინდივიდუალურად წყვეტს, რომელ ავადმყოფს რა სქემით მკურნალოთ და დაველოდებით შედეგს, მაგრამ არავითარ ცურას არ აცვლის. ეს მკურნალობა ინდივიდუალურია, მიმართოთ ექიმს. ექიმთან მიმართვის შემდეგ უკვე მაშინ გადაწყდება რა მეთოდებით და როგორ უნდა იმკურნალოს პაციენტმა. ძალიან საინტერესოა, ჩვენ ვთქვით, რომ ვრცელდება, ადვილად ვრცელდება მითუმეტეს ასეთ ზამთრის სეზონზე სეზონური გრიპი. იმ შემთხვევაში გრიპთან შეხების შემდეგ რამდენ ხანში, ასე ვთქვათ, შეიძლება დაუშვათ დაემართოს მეორე ადამიანს გრიპი, თუ არ მოერიდება? გრიპის მიმართ იმუნიტეტი არ არსებობს, არ არსებობს. დაუშვათ იგივე ვაქცინაციის პერიოდში, თუ კიდე ვაქცინა გავიკეთოთ, ერთ წელზე მეც არ ხდება ამ ვაქცინის, ამ იმუნიტეტის შენარჩუნება. ამიტომ საჭირო არის ყოველთვის მოვერიდოთ ამ დაავადების კონკრეტულ და გრიპით დაავადებული ადამიანები რამდენ ხანში შეიძლება გამოჯანმრთელდნენ? გრიპით დაავადებული ადამიანის პირველი სიმპტომი შეიძლება გამოვლინდეს 4 დღემდე, მაგრამ გამოვლენამდე ერთი დღით ადრე ეს უკვე ვირუს მატარებელია, შეიძლება გადადოს სხვა ადამიანს. ყველაზე მარტივ შემთხვევაში პაციენტი განიკურნება 7-10 დღის განმავლობაში და ამ 10 დღის განმავლობაში ის უკვე ვირუს მატარებელია და შეიძლება გადაგდოს მისგან. გართულების პერიოდში ეს პერიოდი ვრცელდება 20 დღემდე. 20 დღემდე. ჩვენ ვაქცინაციაზე საუბრობდით, ბატონო თემურ. პირველ რიგში მაინტერესებს იმ შემთხვევაში, თუ მე წინა წელს ჩავიტარე გრიპის ვაქცინაცია, ერთი წლის შემდეგ რამდენად ვარ კიდე რისკ ჯგუფში, რომ მე კიდე მექნება ვაქცინაცია? მე საუბრობთ გრიპი შემდგება. დიახ. თუ ერთი წლის წინ ჩავიტარეთ ჩვენ ვაქცინაცია, მეორე წელს არ ვართ დაცული მისგან, ამიტომ საჭირო არის ყოველი წლის განმავლობაში გავაკეთოთ ეს ვაქცინაცია. ეს მიღებული არის მთელი მსოფლიოს მასშტაბით. აი ამერიკაში დაუშვათ 50-დან 100 მილიონამდე ყოველწლიურად იკეთებს ვაქცინაციას გრიპის.
ჩვენთან რამდენად არის ეს მომართვიანობა? ძალიან ბევრი ადამიანი ზოგჯერ სკეპტიკურადაც უყურებს და ფიქრობს, რომ არ არის ხარისხიანი, ასე ვთქვა, ვაქცინაცია და ამჯობინებს, რომ არ მივიდეს და არ ჩაიტაროს. ჩვენთან როგორ ხდება და რამდენად ამის კულტურა, რომ იტარებდნენ ყოველწლიურად აცრებს, ვაქცინაციებს და ასე შემდეგ, როგორც ხდება ხოლმე? კი ბატონო, მოგახსენეთ, რომ ამერიკაში, სადაც განვითარებული კაპიტალისტური ქვეყნებია, ეგ ყოველწლიურად ხდება მიმართვიანობა, იტარებენ მასიურად მოსახლეობა ამ გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინაციას, მაგრამ ჩვენთან ესეთი რამე ძალიან მიმართვიანობა ძალიან ნაკლები არის. ჩვენ დაავადებათა კონტროლის ეროვნული სააგენტოს მიერ მოგვეწოდება ვაქცინა იმ პირთა მიმართ, რომლებიც არიან მაღალი რისკის ჯგუფს მიეკუთვნებიან. პირველ რიგში ეს ვაქცინა მოგვეწოდება თვითონ საავადმყოფოების ამბულატორიების მედპერსონალის ვაქცინაციისათვის, იმისათვის, რომ არ დაავადდეს ეს მედპერსონალი და პირიქით მკურნალობის მაგივრად არ გადადონ პაციენტს ეს ვირუსი. აგრეთვე მიეწოდება მაღალი რისკის ქვეშ მყოფ ჯგუფებს, როგორიც არიან შაქრიანი დიაბეტი, ან ბავშვები. აგრეთვე მიეწოდებათ ორსულად ქალბატონებს. საჭირო არის მიმართოთ აღნიშნული ახალციხის კლინიკებს, იგივე უნიმედის სამცხეს, იგივე იმედს, ორსულ ქალბატონებს ელაპარაკი, გავეკითოთ ვაქცინაცია, რომ არ შეხვდეს ეს. Да, да, заинтересоа ацрис вадები ბატონო თემურ. როდის უნდა ჩატარდეს ეს ацრები? უკვე როდესაც გრიპი აქვს და მიხვდება ადამიანი, რომ დაავადებულია და მაშინ თუ მანამდე უნდა მოხდეს? აი, რა დროს უნდა მოხდეს პრევენციის მიზნით? კი ბატონო, როდესაც დაავადებული ადამიანი იმ დროს ამ ვაქცინაციას აზრი ეკარგება, ამიტომ საჭირო არის ამ ინფექციამდე და ინფიცირებამდე მინიმუმ 2 კვირით ადრე, ჩვენ პირობებში ოქტომბრის ნახევრიდან ოქტომბრის ბოლომდე გავიკეთოთ ეს ვაქცინა. რამდენად, ზოგადად რამდენად უსაფრთხოა ეს ვაქცინაცია და რამდენად შეიძლება გამოიწვიოს მან და დავუშვათ სხვა უარყოფითი თვისებები? ეს ვაქცინა არის უსაფრთხო, არ არის გამოვლენილი მისი გვერდითი უარყოფითი შედეგები. და რაც შეეხება ეპიდ ზედამხედველობას საქართველოში და ჩვენს რეგიონში, ეს როგორ ხდება ხოლმე? ამის ზედამხედველობა ვინ ახდენს და ანუ რა მონაცემები გროვდება? მოგახსენებთ, მთელი საქართველოს მასშტაბით წლის მე-40 კვირიდან ყოველ ორშაბათს ხდება ინფორმაციის შეგროვება ყველა კლინიკიდან, ფიზიკური პირებიდან. ეს ფიზიკური პირები არიან სოფლის ექიმები, ეგრეთ წოდებული ამბულატორიებში მომუშავე. გროვდება ინფორმაცია, თუ რამდენი იყო ზემო სასუნთქი გზების ან ვირუსული დაავადებულები. იგზავნება საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრში ჩვენთან და ჩვენგან იგზავნება თბილისში, შემდეგ თბილისში დაავადებათა კონტროლის ცენტრში, შემდეგ ხდება მისი ინფორმის დამუშავება და შედარება, თუ როგორ არის მიმდინარე წელს შედეგები. და სეზონურ გრიპზე მაინტერესებს, კიდე ჩვენ აღვნიშნეთ, რომ აი სწორედ ეს პერიოდი არის ერთ-ერთი ყველაზე სარისკო და დაიწყო უკვე ვაქცინაციაც ახალციხეში. გარდა ამ პერიოდისა, კიდევ არის რომელიმე სეზონ წლის განმავლობაში, როდესაც ყველაზე, ასე ვთქვათ, ყველაზე დიდი რისკი არსებობს იმისა, რომ სეზონური გრიპი გავრცელდეს? ძირითადად სეზონი გვაქვს შემოდგომა, ზამთრის გარდამავალ პერიოდში, ამ პერიოდში ხდება უფრო მეტად დაავადება. გაზაფხულით რამდენად საშიშია გაზაფხულის პერიოდი? გაზაფხულით უკვე თუ ვიკეთებთ ვაქცინაციას, ორგანიზმი უკვე დაცულია და შედარებით უკვე ნაკლები არის დაავადება. და ჩვენ ვახსენეთ, რომ ახალციხეში დაიწყო ვაქცინაცია, უფრო კონკრეტულად რომ გვითხრათ, სად მიმდინარეობს ვაქცინაცია, ვის შეუძლია ჩაიტაროს ეს ვაქცინა და უფასო არის თუ არა, თუ არა, რაც მთავარია, დაინტერესებს რა თქმა უნდა ჩვენს მსმენელს და მაყურებელს ეს ინფორმაცია. სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში ეს ვაქცინები მიეწოდებათ ყველა სამედიცინო დაწესებულის პერსონალს, ხდება მათი უფასო აცრა. მივაწოდეთ ყველა თავიანთი მოთხოვნის მიხედვით, ახალციხეში გვაქვს 2 საავადმყოფო, უნიმედი სამცხე და კლინიკა იმედი, მოთხოვნის საფუძველზე, თუ რამდენი პერსონალი ყავს და რამდენი აიცრება, მის საფუძველზე მივაწოდეთ უკვე. მოხდა უკვე თითქმის ყველა პერსონალის ვაქცინაცია, აგრეთვე ამ ჯგუფში შედიან
დაავადებენ ქრონიკული დაავადების მქონე პირები, ბავშვები დაუშვათ 18 წლამდე, რომლებსაც აქვს ჩაქრიანი დიაბეტი, მათთვისაც არის გამოყოფილი სახელმწიფო პროგრამიდან, აგრეთვე ნომერ 7 საჯარო სკოლის ბავშვები და მათი პერსონალი, ნომერ 7 საშუალო სკოლა, თქვენ ისით, რომელიც არის ამ პერსონალის და ყველა ბავშვების ვაქცინაცია მოხდა. ინფორმაცია, ინფორმირება ამ ადამიანებს, რომ და ჩაიტარო ვაქცინაცია, როგორ მოხდა? ინფორმირება მოხდა ყველა საბავშვო ბაღის და საშუალო სკოლის პედაგოგების, დირექტორების ინფორმირება, რომ მიმდინარეობს ვაქცინაცია, მაგრამ ამ სახელმწიფო პროგრამაში სკოლა და სკოლის ბავშვები ვერ მოხდნენ. ვაძლევთ რეკომენდაციას, რომ არის ასეთი ვაქცინა, ვაქსიგრიპი, რომლის შეძენაც შეუძლიათ აფთიაქებში და მოახდინონ ვაქცინაცია. ანუ მოკლედ, ვინც პროგრამაში არ არის მოხვედრილი, ამ შემთხვევაში როგორც ახსენეთ თქვენ, სკოლის მოსწავლეები და კიდევ ვინ არიან, შეგიძლიათ თქვათ მათ ფასიანი, ასე ვთქვათ, ვაქცინაცია უნდა ჩაიტარონ, ხო? ნუ პროგრამაში რახან არ არიან, ესე იგი უნდა ჩაიტარონ ფასიანი. ვინაფერ მოხდნენ კიდევ პროგრამაში? აი, ვინ მოხდა რისკის ჯგუფში არიან ყველა 5 წლამდე ბავშვი, ხო? ასევე ქრონიკული დაავადების მატარებელი ადამიანები 65 წლის ზემოთკენ ნებისმიერი ადამიანი და მათ შეუძლიათ, და ნებისმიერ მოქალაქეს შეუძლია მიაკითხოს სამედიცინო დაწესებულებას, მიიღოს ექიმის რჩევები და გაიკეთოს ვაქცინაცია. დიახ. ბატონო, ჩვენ საერთოდ რო უკვე იწურება, ამიტომ ბოლო კითხვა უნდა დაგისვათ. თქვენ ჩვენ საუბარში ახსენეთ, რომ როგორ უნდა დაიცვან ადამიანებმა თავი გრიპისგან, თუმცა ბოლოს რომ გვითხრათ რჩევები, რამდენიმე რჩევა რომ მივცეთ, მთავარი რჩევა ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს, როგორ უნდა დაიცვათ თავი გრიპისგან მით უმეტეს ამ სეზონზე, რომელიც ყველაზე ასე ვთქვათ საშიში სეზონია ამ კუთხით. პირველ რიგში, ორგანიზმი უნდა იყოს მზად ასეთი ვირუსებთან საბრძოლველად. ამისათვის საჭიროა მივიღოთ ხილბოსნეული დიდი რაოდენობით, ვიტამინებით მდიდარი საკვები, მოვერიდოთ თავის შეკლის ადგილებს, თუ მით უმეტეს არის იქ ვირუს მატარებელი ადამიანები, დავიცვათ პირადი ჰიგიენის წესები, რომ დაბინძურებული ზედაპირიდან არ მოხდეს ჩვენი ჩვენი დაავადება ამ ვირუსით. მადლობა, ძალიან დიდი მადლობა ბატონო თემურ გადაცემაში მონაწილეობისათვის და საინტერესო რჩევებისათვის. მე ჩემს მსმენელსა და მაყურებელს შევახსენებ, რომ დღეს სეზონურ გრიპზე ვსაუბრობდით ჩვენ, გადაცემის სტუმარი კი ქალაქ ახალციხის საზოგადოებრივი ჯანმრთელობის დაცვის ცენტრის დირექტორის მოადგილე, ამავე დროს ექიმი პროფილაქტიკოსი ბატონი თემურ ზაქროშვილი იყო. მადლობა ბატონო თემურ, მე კი დაგემშვიდობებით. ჩვენ მომავალ კვირაში, მომავალ ხუთშაბათში ვხვდებით ერთმანეთს ახალი თემებითა და სტუმრებით. ნახვამდის. გარბზანდებოდეთ.